წარმატება ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში მარტყოფელი სპორტსმენი თორნიკე ძამაშვილი უფროს ასაკში საქართველოს ჩემპიონი გახდა. რომელ წონაში ასპარეზა ძამაშვილმა, ვინ იყო მისი მეტოქე და რა გეგმები აქვს სამომავლო სპორტსმენს? ნახეთ თამარ ლოლაძისა და გიორგი გოლჯაშვილის სიუჟეტი. საქართველოს ჩემპიონატის 6-ზის პრიზიორი თორნიკე ძამაშვილი ახლა უკვე საქართველოს ჩემპიონია. სპორტსმენი, რომელიც ჩემპიონატებზე ყოველჯერზე ფინალში სხვადასხვა მიზეზის გამო მარცხდებოდა, უკვე პირველი ადგილის მფლობელია. გასამარჯვებლად მას 67 წოლით კატეგორიაში 4 დაძაბული შეხვედრის ჩატარება მოუწია. ფინალში კი აჭარელ მინდია წულუკიძეს დაუპირისპირდა და ოქროს მედალიც მოიპოვა. რა თქმა უნდა, ძალიან დაძაბული იყო ეს საქართველოს ჩემპიონატი. ძალიან ბევრი კარგი სპორტსმენი მონაწილეობდა. ძალიან დაძაბული იყო ფინალური შეხვედრა და რა ვიცი, შეუძლია რომ გამემარჯვებინა. გავხდი საქართველოს ჩემპიონი და კმაყოფილი ვარ ამით. ექვსჯერ გავედი საქართველოს ჩემპიონატში ფინალში და რატომღაც ყოველთვის ვაგებდი ფინალს და რა ვიცი, წელს შევძელი რომ გამარჯვება მომეპოვებინა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამარჯვება ჩემთვის. ამიტომ ამ გამარჯვებით ევროპის ჩემპიონატზე და მსოფლიო ჩემპიონატზე მივიღებ მონაწილეობა. ზამეშილს დღემდე არაერთი საერთაშორისო და საქალაქთაშორისო ტურნირი მოუგია. 2012 წელს ახალგაზრდებში მსოფლიო პრიზიორი გახდა. 2017 წელს ევროპის თასის გუნდური მესამე ადგილი დაიკავა. გარდა ამისა, აზერბაიჯანის, ირანის, მოსკოვის, ლატვიის, უკრაინისა და უნგრეთის სხვადასხვა ჩემპიონატებისა და ტურნირების პრიზების მფლობელია. ახალგაზრდებში გავედი, 2012 წელს ტაილანდში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი და მეორე ადგილი დავიკავე იქ. მის შემდეგ იყო ბევრი ტურნირები, სადაც ავიღე მედლები და წელს ვიყავით მოსკოვში ევროპის თასზე და გუნდური იყო ეს და მესამე ადგილი დავიკავეთ იქ. ვარჯიში უნდა და შრომა ჭირდება ყველაფერს, რომ წარმატებას მიაღწიოთ. უნდა აღინიშნოს, რომ ძამაშვილი 10 წლამდე სპორტის სხვა სახეობით იყო დაკავებული. კარატის ერთ-ერთ სახეობაში, შოტორიოში, მას არაერთი ტურნირი აქვს მოგებული. ასევე მიღებული აქვს პირველი დანის შავი ქამარიც. აღნიშნული წარმატების მიუხედავად, ბედი მან ჭიდაობაში სცადა, სადაც თავდაუზოგავმა შრომამ შედეგებიც არ დააყოვნა. ძალიან პატარა ვიყავი, როდესაც შევედი კარატეზე და რა ვიცი, შევძელი, იქაც პატარებში მოვიგე საქართველო და შავი ქამარი ავიღე, ანუ პირველი დანი. მის შემდეგ გადავედი ჭიდაობაზე. მამაჩემი ძველი ჭიდაობდა და ალბათ რაღაც მაგიტომ. ჩემი სურვილიც იყო და მისიც და მაგიტომ ავირჩე ჭიდაობა. თორნიკე ძამაშვილი გეგმავს, რომ ოლიმპიადაზე მიიღოს მონაწილეობა, რომელიც 2020 წელს გაიმართება. ამისთვის კი თორნიკემ საჭირო წონამდეც დაიკლო. ოლიმპიადამდე ძამაშვილს წინ ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონატები ელის. ევროპის ჩემპიონატი მაისის თვეში დაღესტანში გაიმართება.